როგორია თქვენი განწყობა დღევანდელთან დაკავშირებით, რომ ითხრა და მოლოდინები არჩევნებთან დაკავშირებით თქვენი? განწყობას მე მგონი ყველა ძალიან კარგად ხედავს სტადიონზე, რა განწყობაც არის, არის ძალიან დადებითი განწყობა, ყველა არის დადებითი ემოცი და ხშირი მოლოდინები. თქვენ ხართ ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა დეპუტატობის კანდიდატი. თქვენი აქ რა განსახურებისთვის შეგარჩა ნაციონალურმა მოძრაობამ სის ასე მეათე? ჩემთვის და ცოტა უხერხული იქნება იმაზე საუბარი, რა განსახურებისთვის რა ახალგაზრდა ყოფილებმა უნდა ელაპარაკონ ამაზე, მაგრამ ერთ-ერთი რაღაცა ის რომ ქართული გამოცდილება რომ განსახურებისთვის საკუთრების მიმართულები რაღაცა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი პრიორიტეტია. გასაკვირია მამაკვანის კომპანია და ახლა თქვენი კომპანია ხელისუფლების დაფინანსებული პროექტებს ახორციელებს და ზუსტი ჩამასთან დაკავშირებით ხელისუფლების დაფინანსებული არა, ეს არის შეფესე, რომელიც სახელმწიფო ტენდერებში იღებდა მონაწილეობას და შესაბამისად სახელმწიფო ტენდერებში გამარჯვების შემთხვევაში ბიუჯეტიდან გამოიყოფა დამხმარეების მიმართ. რა თქმა უნდა, ხო არ თქო, რომ ამის გამო შეგარჩიათ, თქვა და ამი კაცის მომართვა